Bauşta da tüy sertaşorisi tığı Gürcanşi sazı imut ağı nişnam. Kulturisa da dasonabiz parkşi, Saxelonebo skolis norçma mxaturema, Municipaluri kulturis centri saxel gazırduli ptis zarmubad gelema, Tojinebiz teatris dasis msaxi obema da studialekos momgelema, patarabiz gantzqobaze izrunes da mat dasa maqsorabeli dğiaçukes. Bauşvebs upaso daurik da tsivi sasmelebi da Gürcanis naqini. Ჩვენ ქვეყანაში ყოველწლიურად ბავშვთა დაცვის მიმართულება უფრო და უფრო ძლიერდება. მიხარია რომ ამდენ ბედნიერ ბავშვს ხედავ, ყველა ბავშვს აქვს უფლება რომ იყოს ბედნიერი, ლამაზი მომავალი ჰქონდეს და ყველას გილოცავთ მართლა დღევანდელ დღეს და ყველას გისურვებთ რომ გაერთიანებულ, გამთლიანებულ და უფრო ძლიერ ქვეყანაში გვეცხოვროს. Ძალიან ბედნიერი ვარ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. მადლობა გურჯაანის მუნიციპალიტეტ მერიას, რომ მოგვიწყო ეს მშვენიერი დღე. მართლაც დღეს ჩვენი დღეა. გილოცავთ ყველას ბავშვებო და გისურვებთ ბედნიერ მომავალს. გილოცავთ 1 ივნის, გილოცავთ ნინოობას, წინა მთელ საქართველოს მიულოცო ბავშვთა დაცვის დღეს და ნინოობა. მადლობა გურჯაანს და გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიას. უამრავ ლოკაციაზე იყო აქტივობები, სპექტაკლი, კონცერტი, მუსიკალური და სპორტული თამაშობები. გურჯაანის ნაყინი აგერ უფასოდ ურიგდებათ ბავშვებს, მინერალური სასმელები დაურიგდათ საჩუქრად.